29 წლის ვარ, ჯერჯერობით. 29 წლის. ჯერ ოჯახი არ არის. არა მაქვს. არა. ამას სპეციალურად უსვავ ხაზს, რომ რაღაცა ის მხატვრულად ვთქვა, რომ შენ ხარ იდეალური სასიძო. <laughs> დედაჩემთან ხო არ გისაუბრიათ გადაღების? არა, ჯერ არა, მაგრამ ნახე, მე ვარ საკმაოდ ასაკოვანი ადამიანი და ვიცი, ოჯახში უკვე 25 წლის შემდეგ ვაჟი როცა მიდის, მერე უნდათ შვილიშვილები. ჩემ შემთხვევაში 20 წლიდან დაიწყო ეგ და 21-ზე უკვე ის იყო, მაგრამ 28-დან უკვე მამაჩემით შეუერთა დედაჩემს. მოდი ეხლა თქვენ მითხარით. ყველაზე მეტად ჩვენ გვაქვს ცუდი გამოცდილება. მშობლები ახალგაზრდა გარდაიცვალა ჩემს მეუღლეს და ძალიან გაგვიჭირდა მშობლების გარეშე. მერე კიდევ მორალურად, ჩემი ხალხი რომ გარდაიცვალა, ქალშვილმა გადამატანინა. და ამას ვეუბნები 100 წლის მერე ჩვენ რო წავალთ, ვიღაც უნდა გყავდეს გვერდში.